მოგესალმებით ბატონო ტერიელზე, ძალიან მიყვარხართ. დავაკლებდი დღე არა მხოლოდ თქვენთვის, ყველა ჩვენთვის გამორჩეულია და ფიქრობის არის პოეზიის ზეიმი. თქვენ თავადაც დარწმუნდებით ამაში, რომ ბატონი ტერიელი მისი ლექსებით და ბატონი ტერიელის ენით თავად ერთი გვესაუბრება. ქვეყნის შემოქმედებით. მე მისი პოეზიიდან გამორჩეულად მიყვარს ერთ-ერთი ლექსი, რომელიც მის უწმინდესობას ეძღვნება. რაღაც სიმბოლურია, რომ მას მე წავიკითხავ. ბრძანე მოძღვარო. ბრძანე მოძღვარო. გონება ვერის. უნდა ვდუმდეთ და უნდა ვიფრთხილოთ. სულებს გვირგვნის და გვიწამლავს ტერი. ვითმინოთ. როცა ჩვენს თავწინ წმინდანებს ხვნიან, უწმინდეს შუხებს ფურთხით მივწავენ. თუ შენთვის მკერდს არ მიუშვერტყია სამშობლო, ხატად რისთვის გიწამე. ძანე მოძღვარო, დღეს ერის გული, შენს გონებაზე მიბული პეტქავს. ბრძანე მოძღვარო, გაიცრა სული, დაავადა შიშმა და კეთრმა. ბრძანე მოძღვარო, ნათალს ისეც მწირს გადააფარეს კალთა ქარებმა. ბრძანე მოძღვარო, სისხლის წილ დაუდოცხო არი ამოგძალება, თორემ სამშობლოს თავზე გაქცევე. სამშობლოს ჩვენსას უფლის მშვენებას აღარ უშველის, მერე არ ცრემლი ჩვენსას გომას და აღმოცენებას. ბრძანე მოძღვარო, გავარ საძვალეს და ყველა ნერვი არის გამწყდარი. მოძღვარო, დროშა გამოამბრძანე საქართველოსთვის, მოცვით დაბრძანი. ბრძანე ბრძენკაცო, ჯერ კიდევ დროა, ვიდრე ძარღვებში სისხლი მოძრაობს, ვიდრე მდის ცრემლებს სისხლის გემო აქვს, ვიდრე სიკვდილი გვილხის. მოძღვარო, ვიდრე ქართულჯის აქცევენ არცრად, გადაუჭერენ მტერზე, არტახებს მთლადეს სამყარო ქვეულა ნაცრად. თუ საქართველო ამიპარტახეს. მაგო დაალბათ სიმბოლურია, რომ ამ ლექსის დროს დარბაში ორი ეპისკოპოსი შემოგზავნა, მეუფე კარდეოზი და მეუფე ეტრელი. დაბლოცეთ მეუფე.